თბილისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნებისთვის თანხის შემომწირველი 13 პირის პროცესი დასრულებულია. საქმე ეხებათ კოალიცია ქართული ოცნების შემომწირველებს, ბანკ ქართუს, 8 თანამშრომელს, მათ შორის ბანკის პრეზიდენტ ნოდარ ჯავახიშვილს, რომელთა ანგარიშები და პირადი ქონება დაყადაღებულია. საქალაქო სასამართლოში იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი თამთა ჯანაძე, რომელიც დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ. ქართული ოცნების შემომწირველები გადახდილი თანხის, უბრალოდ გადარიცხული თანხის 5 გიოდენობით იყვნენ დაჯარიმებული. გადაწყვეტილება რამდენიმე წუთის წინ მათ მოსამართლემ გააცნო. უფრო დეტალურად კი სასამართლო პროცესის შესახებ მათი ადვოკატი ქალბატონი ირმა ჭკადუა ისაუბრებს. ქალბატონ, რა მოხდა დეტალურად სასამართლო პროცესზე? სასამართლო პროცესზე მოსამართლემ მიიღო აბსოლუტურად უკანონო გადაწყვეტილება ქართულ ბანკის რამოდენიმე თანამშრომლის წინააღმდეგ. აღნიშნულმა პირებმა გააკეთეს გარკვეული შემოწირულობა, გარკვეული პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნების სასარგებლოდ და ჩვენი მხრიდან დასაბუთებული იქნა აღნიშნული თანხის წარმომავლობა. კონკრეტულად ძალიან მოკლედ მოგახსენებთ იმასთან და შეგვიძლია ძალიან კარგად ვიცით ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები, რომ ქართულ ბანკში შესული იყო დროებითი მმართველი. დროებითმა მმართველმა ბანკის რამოდენიმე თანამშრომელი, მათ შორის გენერალური დირექტორი და მისი რამოდენიმე მოადგილე აბსოლუტურად უკანონოდ გაათავისუფლა ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე. გაათავისუფლების შესაბამისად მათ ბატონმა ზარქუა, ანუ დროებითმა მმართველმა ჩაურიცხა ანუ გაათავისუფლების საფასურად ერთი თვის კომპენსაცია პლუს გამოუყენებელი შეგულება, რომელმაც კონკრეტული ადამიანების მიმართ შეადგინა სხვადასხვა თანხები და მას შემდეგ, რაც დროებითმა მმართველობამ ფუნქციონირება შეწყვიტა აღნიშნულ ბანკში და აღსდგა კანონიერება, ანუ ისინი დაბრუნდნენ სამსახურებში, ჩათვალეს, რომ ეს თანხა, რომელიც დროებითმა მმართველებმა მათ გამოუყო, იყო უკანონო და აღნიშნული თანხა პროტესტის ნიშნად მათ გადაგარიცხეს პოლიტიკურ გაერთიანება ქართულ ოცნებაში. ჩვენ წარუადგინეთ აღნიშნული ბრძანებები, რომელსაც ბატონი ზარქუა წერდა ხელს, წარუადგინეთ სახელფასო ცნობები, თუ რა ხელფასი, რა ოდენობით ხელფასები ერიცხებათ. მიუხედავად ამისა, მოსამართლემ მიიღო უკანონო გადაწყვეტილება მათ დაჯარიმებასთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა ველოდებით გადაწყვეტილებას, რომელსაც ჩავიბარებ და გავასაჩირებ თბილისის სააპელაციო სასამართლოში. დიდი მადლობა, მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ეს იყო მათი და იმ ამ ადამიანების ადვოკატი ირმა ჭკადუა. მაყურებელს ასევე ანუ იმასაც, რომ დღეს საქალაქო სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება 16 აქტ ოცნების 16 შემომწირველის დაჯარიმების შესახებ. დიდი მადლობა, თამთა ჯანაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.